გამარჯობა ჩემო ძვირფასო ასტრო მოყვარულებო. Ეს გადაცემა ასტროზონაა, მე თქვენი პირადი ასტროლოგი ხათუნა ნოელი გახლავართ და ჩვენ გვაქვს უყველას ერთნაირად მოლოდინი ახალი წრისა, რომელიც ჩვენს გულებში შეკითხვას ბადევს, ნეტა როგორი წელი იქნება, ნეტა რა ამელის. ამიტომ დღეს ახალი 2023 წლის მოკლე ასტროლოგიურ პროგნოზს გთავაზობთ. მაშასე რა ელით ზოდიაქოს ნიშნების წარმომადგენლებს? Დავიწყოთ ტრადიციულად ვერძით, თუნდაც იმიტომაც, რომ ბედნიერების მომტანი პლანეტა ასტროლოგიაში, როგორც ჩვენ მას უწოდებთ, იუპიტერი 16 მაისამდე ვერძის ნიშანში იმოძრავებს და ამიტომ ვერძებს ძალზე კარგი პერიოდი ელით. მათი ინიციატივები დაფასდება, შეძლებენ ესეოდენ სასურველი მათთვის პირველობის დამკვიდრებას, ვით დამკვიდრებას, ლიდერობას. Da, ყველანაირად ყველაფერში გაუმართლებთ ვერძებო. Ეხა მხოლოდ თქვენზეა, თუ რას მოიმოქმედებთ, სამყარო ხელს გიწყობთ, რაც ყველაზე მთავარია. Ასევე გაუმართლებთ ცეცხლის სტიქიის დანარჩენ ორ წარმომადგენლებს, ლომებსაც და მშვილდოსნებსაც. Იღბლიანი აღმოჩნდება ეს პერიოდი იუპიტერთან მიმართებაში ჰარმონიულად განლაგებული მერწყულებისათვის. Აი ამ ჩამოთვლილი ნიშნებისათვის წარმატება შეიძლება იყოს როგორც ფინანსურ მატერიალური თვალსაზრისით, ისე ინტელექტუალურ სფეროშიც და პირად ურთიერთობებშიც. Მათ პლუს ამას სტაბილურობაში და მდგრადობაში ხელს უწყობს ჰაერის ნიშანში მერწყულში მოთავსებული სატურნი, რომელიც მარტისთვის ჩათვლით აი აქ იქნება. ხოლო მარტში უკვე ის შეიცვლის ნიშანს და თქვათ უკვე მას მერე რაც თევზებში გადავა მერწყულსა და ტყუპებს ცოტა უფრო მეტ პასუხისგებლობას და შრომასაც მოსთხოვს. Სამწუხაროდ ჰაერის მესამე წარმომადგენლისათვის, ჰაერის სტიქიის მესამე წარმომადგენლისათვის, ასწორისათვის ასეთი კარგი ვერ არის წლის პირველი ნაწილი იუპიტერთან მისი ოპოზიციური განლაგების გამო. შესაძლოა რაღაც დათმობებზე მოუწიოთ წასვლა. ასეთივე ნეგატიური და დაძაბული ასპექტების ზეგავლენას შეგრძნობენ თავიანთ თავზე კირჩხიბებიც და თხისრქებიც. Და აი ამ სამი ჩამოთვლილი ნიშნის წარმომადგენლებს ასტროლოგები ვურჩევთ, რომ მოთმინებით აღეჭურვონ და წლის მეორე ნაწილს დაელოდონ. მანამდე დაგეგმონ თავიანთი ზრახვები, რომლის შესრულებასაც მომდევნო პერიოდში შეძლებენ. Და აი ეს გეგმების სისრულეში მოყვანა უკვე მართლაც 15 მაისის შემდეგ იქნება შესაძლებელი. 2023 წლის მაისის შუა რიცხვებიდან მას მერე, როდესაც იუპიტერი კუროში გადაინაცვლებს, მიწის სტიქიის წარმომადგენლებს, კუროს ქალწულსა და თხისხებს განსაკუთრებულად გაუმართლებთ. თავისთავად ცხადია, კურო გამორჩეული იქნება. მრავალი სასიხარულო და მნიშვნელოვანი მოვლენა ელით სამივე ნიშნის წარმომადგენლებს და ეს შეიძლება იყოს როგორც მეგობართა ახალ წრეში გაერთიანება, ისე მოგზაურობა, სასიყვარულო თავგადასავალი და რადგან იუპიტერი ასევე განათლებასთანაც მჭიდრო კავშირშია, შეიძლება უცხო ახალი ენის შესწავლას მოუწიოთ. ზოგიერთი მათგანი უცხოეთში გაემგზავრება, რადგან ასე ვთქვათ მოითხოვს მათი ახალი სამსახური. Და კარიერული წარმატებაც ხელთ გექნებათ, როგორც ჩანს იუპიტერი ამ დაპირებასაც იძლევა, რომ წლის მეორე ნახევრიდან უკვე თქვენს ძალიან კარგად დაგეხმარებათ და თანადგომას გამოიჩენს. ერთგვარი მიკერძოებითაც კი თქვენ მხარეს იქნება ფორტუნა. ამ პერიოდში, ანუ 16 მაისიდან ასევე დადებითი ძვრები ექნება წყლის სტიქიის წარმომადგენლებს, კირჩხიბებს და თევზებს. მათთვის მომავალი წლის მეორე ნახევარი კარიერულ წინსვლაზე სამსახურებრივი მოვალეობებისა და შემოსავლების პოტენციურ გაუმჯობესებაზე დაუსვავს აქცენტებს. ეს ნიშნები გაისად წლის მეორე ნახევარში უსათუოდ მიაგნებენ ისეთ აქტივობას, რომელიც შემოსავალიან წყაროდ იქცევა მათთვის და შეიძლება ეს იყოს როგორც საოჯახო კერძო ბიზნესი, ისე საბანკო საქმე თუ უძრავ ქონებასთან დაკავშირებული გარკვეული გარიგებები. Მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ შრომა მოუწევთ, შედეგებით მაინც ძალზე კმაყოფილი დარჩებიან. სამწუხაროდ გამონაკლის იქნება წყლის სტიქიის მესამე წარმომადგენელი მორიელი, ვინაიდან იუპიტერთან ოპოზიცია უწევს მას და ამ მხრივ პერსპექტივა არც ისე სახარბიელოა, თუმცა
Saturn-tan ekneba dadebiti aspekti da ai aman shesazloa rom qolaperi ise kargat gadaabalansos rom tslis bolos tu ki isini mteli amkhens gamalobashi disciplinas davaldebulebis pirnatsat shesrulebas pasukhisgeblobit mekidebian tslis bolos sheileba dajildovdein saturnisakan kidets მეორე ნახევარში სირთულეები აქვთ ასევე მერწყულს და ლომს, კვადრატურა კეთდება იუპიტერთან, თუმცა ისინიც მოახერხებენ პრობლემების დაძლევას, თუ ჯეროვან მოთმინებას გამოიჩენენ ოჯახის წევრებთან ურთიერთობებისას. სამაგიეროდ, როგორც ვთქვით, მნიშვნელოვანი წარმატებები ექნებათ კირჩხიბებს და თხისრქებს, რომლებსაც წლის პირველი ნახევარი შედარებით წარუმატებელი აქვს და აი ამის შემდგომ შვებით ამოსუნთქვის და მოვლენების მათთვის სასიკეთო შემობრუნების საშუალება მოეცემათ. დანარჩენი ნიშნებისათვის წლის მეორე ნახევარში იუპიტერი ნეიტრალური იქნება, ასეთია წლის მოკლე ზოგადი ასტროლოგიური პროგნოზი პლანეტების განლაგების მიხედვით. Მე ყველას გისურვებთ სიხარულს, ბედნიერებას, მიზნების განხორციელებას მომდევნო წლის მანძილზე. Ნახვამდის, კარგად ზრუნავთ.